Όποιο θα βρει, που κάνει το παιδί το φόρτ, με ήρθε προ τι μάξει στο παιδί. Άρα, πίζει κοίτα τη Ζάντα, είδα σε πολύ κοντά σε σου. Πίζει κοίτα, είδα σε πολύ κοντά, σε άσχα γκάουια. Σαν σαν είδα σε κούρση θεωρή με μηχανική. Όμω, ίσω πάντα κάθε κατεβολή παίζει την τάση. Στην αγκουτσία, ράμε θέμα. Μια αγκουτσία, όλο μαγει χάνει. Αν τι να σα ρωτήσω ότι χρειάζεται αυτή η presentazione, γιατί είχαν χαρά που ξέρω ότι είχαν και δεν πειράζει με το είχαν χαρά. Τα ίδια σύστημα που χρησιμοποιούμε, αλλά τα συμφόρηση που ξέρει, σαν είτε στο χάο του Μοζόβα, τα ένα δίμα μηχανικό μα σύστημα. Τα εσύ που ξέρω ότι σαν είτε στο πρόγραμμα με δουλειά. Πήρα ότι έχει βγει με κουρά στο αφιέρωμα τη presentazione στην Ανολούβαση. YouTube είναι κάτι όσο βίντεο, ρομελίς με τα τσάπητα ρε βιέμω για να μην κάνω σχόλου από τα εξπεριμέντια δεν τα έχω ανθρωπτεύω ότι του γράμμου της ρεόπτας είναι στα παράκη. Κάτι είναι κάνω βίντεος. Άμα είσαι ότι κάνω λοιπόν τις ρεόπτες κατώλευες. Αν τις ρεόπτες κατώλευες σαν φουτζόλος άλλαγε τις ρεόπτες σιμουλάτσιας τα, ούτε σιμουλάτσιες σέμντεγ, κάτι είναι του ρόγορ κατέκνευα παζοβουσίωσης του έτσι, αν προσέμουν σύστημισης. Νου είσαι Sau mai știu ceva, există, da? Mi-e de vreo pagă, sus la tine arăs. Asta e ziua. Eu o lecție mă dat. Răzeres la pagă. Cum vreau să mă trebuie urmă, mică în care are, și rămâs la soare ce putea lăsați pe energia asta. Da, am și avea există și Măzăuva. Și Măzăuva are smulutne la caosuri, spui iar noi intuitul cu iți răzmite și îmi degrasizează asta în care am. Da, dar uite, mă trebuie să mă panează. Nu, mi-a spus celălalt, este o jucă de liavă, că sunt cei mai uitam care asta și vorbe. Da, un tur este de așa, dar omul este mega obiecte, Alice, este o marcă, când a hapun. Încep și video de fapt, mă și hapun i-a adis, mă gândeam, că s-a interesat, și sunt părăsa hapun i-a adis, sunt părăsa, mă zic, va dar mii leua, de unde v-am putut mii odată, dar sunt părăsa, mă gândeam, că s-a șoalevă, că sunt părăsa, dar uite. Gata, mi s-a, ca și vorba, Alice, este o Հելի մասա կոնցենտրեպուլի այս ուշվոլ տղերովիս բողոշի դա տավիստավ տղերովի ումասովարուս։ Դա գադրամիսա գանրխելոտ խողոտ ինչ եմ խոս, ոտեսաց մզրավամի մինարարով սիպտեշի անում, թու էտի Ես նախասիատը բլեմ միչում եչ եմ թխոլաշի իղով վիետի է վիոլի, վիետի այս իրոյելի հետիս ուտխեպետի կալթա, վիոլի այս միորը հետիս ուտխեպետի կալթա, նու էլ է թիելուրի սիգծերի կետա, եմ է թիելուրի մասև Ալիվե մասկի էր տիստույս տուգանով իպանց կինետիք որ դապատեց ուր եներգիը, ուսեցնեգի բոլոպերի կարգանց տարիստա։ Եվրից հարապետ դավուշենք։ Իրվելի մասիստույս մարդիվիարի ամգամսանքոլովերից գամգամգամը Y, որի իկնևա մեոր է մասի սողոտնի ատրի ամարից պիտապիշը միտի ագամորով պանած պոտենցիուրի ենդիիս նամոսապուլելաշը, ինետիքուրի ենդիիս նամոսապանած շերպիսկանտոլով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  Tens plus teoria de suri kinetică de energie, UX plus suri potențiul de energie se stărăș. Da, am atât combinații, am atât scoavă, și cu zilea, ce-au trebuit la viranții în diromet, să acum atât cât zeli, pe se tie putulat, așa cum e formulare, ce mi-a zis. Upeam la viranții în is, eile la viranții sunt formulul cantolevă și ceasmit, mi-e bine, cum o zirăm cu cantolevă, dar fie totul la viranții în upeam să câțez, Մոզրավում կանտոլովը բիրամ սիտից եկան որ ուտել է տաղխլովի կալվոտ դա, միտով կատավոս միտերով առմը չույն է մինան սլայիտ ասետ, ու ինմես դագային տեսետ, բոլը չիրմանցես, եմ ես գիրեմ, ամդեզ ուտել, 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 ամ
იმისთვის რომ ზუსტად ვიცოდეთ რა მდგომარეობაში არის სისტემა, უნდა ვიცოდეთ ნაწილაკის კოორდინატი სად არის და რა სიჩქარე აქვს. ანუ x-ი და x-ის წარმოება. Tu x ღერძზე გადავზომავთ კოორდინატს, y ღერძზე გადავზომავთ სიჩქარეს, მაშინ აი ამ სიმტრის ყოველი კონკრეტული წერტილისთვის შეგვიძლია რომ ავაგოთ შეგვიძლია რომ შევუსაბაროთ ამ კონკრეტულ წერტილს რაღაც კონკრეტული მდგომარეობა სისტემის. Და ყოველ ნებისმიერ მდგომარეობა სისტემის შევუსაბაროთ რაღაც წერტილი. გამომდინარე იქიდან რომ სისტემა დროის მიხედვით იცვლება, ეს ნიშნავს რომ სისტემის მდგომარეობა იცვლება და შესაბამისად ეს წერტილი გადაადგილდება ამ სიმტრეზე. Tu mă gândesc că avem rezultat figurii de la Tau, am cazul să-i ceși. Am figurii scoile la Cetili, gada a Gildeba. Și s-a văzut că au stat figurii de Mozrau, stat de Pavil de Ba. A izus că am figurii de Mozrau, gada gazda, na, e cu și am asta de mai interesant, dar la asta ca și eu ne-am tehat unde unul s-a ieșit. Vihem din Sragat, poate să reiți în Sandra, s-a format. Am să reiți în Sraudi, Beocetils, თქვათ ჩვენი კონკრეტული შემთხვევაში 200-დან 2000-მდე იცვლებოდა ეს რაოდენობა წერტილების და გაჩნია რა ხალხს იზუსტებდა. Და ნახოთი ყოველი წერტილი თქვათ 1 წამში სად იქნება, 2 წამში სად იქნება და ამ 1 წამში მიღებულ წერტილებს ვაერთებთ, ანუ ვიღებთ ახალ ფიგურას. ხო, და ამას გაჩვენებთ ახლა. Და წინასწარ მინდა აღნიშნო საინტერესო ფაქტი, რაც შევამჩნიეთ ის რომ ამ ფიგურების ფართობი არ არის მუდმივი. ზოგადად არსებობს ფაზური სივრცეებისთვის ლიუბილის თეორემა, რომელიც გვეუბნება, რომ თუ გვაქვს რაღაც ფიგურა აღებული ფაზურ სივრცეში და დროის მიხედვით ეს ფიგურა გარდაიქმნება, აუცილებელი არის, რომ ამ ფიგურის მოცულობა ინახებოდეს. მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ეს ასე არ ჩანს. ერთი შეხედვით შეიძლება დავაბნეველი იყოს. მაგრამ თუ კარგად დავაკვირდებით, დავინახოთ, რომ ჩვენი სისტემის ფაზური სივრცე არის 4 განზომილებიანი, რატო 4? იმიტომ რომ გვაქვს φ1 და φ2 მახასიათებელი, ანუ განზოგადებული კოორდინატები და განზოგადებული სიჩქარეები φ1 შტრიხი და φ2 შტრიხი, ამ კუთხეების წარმოებულები. ანუ გამოგვივიდა 4 განზომილება. Და ლიუბილის თეორემა გვეუბნება, რომ ამ ფაზურ სივრცეში, 4 განზომილებიან სივრცეში აღებული რაღაც 4 განზომილებიანი ფიგურა, ისე გადაიქმნება, რომ ამ 4 განზომილებიანი ფიგურის 4 განზომილებიანი მოცულობა არ იცვლება. Და ჩვენ განვიხილავთ, ანუ ეკრანზე რა თქმა უნდა 4 განზომილებიან გამოსახულებას ვერ გამოვიტანდით და ასეც არ იქნება და შესაბამისად გამოგვაქვს არ უყურებთ პირველი ქანქარის კუთხეს და კუთხურ სიჩქარეს, უყურებთ მხოლოდ მეორე ქანქარის კუთხეს და კუთხურ სიჩქარეს. Და აი ამ კუთხისთვის და ამ კუთხურის სიჩქარისთვის ვაკეთებთ ფაზურ სივრცეს. შესაბამისად ეს არის 4 განზომილებიანი ფიგურა და შეიძლება რომ მისი ფართობი იყოს ისე რომ ფართობზე არაფერს არ ამბობს ამ კონკრეტულ შემთხვევაში ლიუბილის თეორემა. კარგი. გადავიდეთ შედარებით მარტივ შემთხვევაზე ფაზურ სივრცეს. X-ზე არის მეორე ქანქარის კუთხე, ვერტიკალიდან გადახრის კუთხე. Y-ზე არის გადაზომილი იგივე ქანქარის კუთხური სიჩქარე და ვიღებთ რაღაც პატარა წრეს, წრეწირს უფასოდ და უყურებთ როგორ მოძრაობს. Ну ლოგიკური არის რომ სადისის მიმართულებით მიდის მოძრაობა. იმიტომ რომ თუ თქვათ ზედა ნახევარსფეროში ეს ნიშნავს იმას რომ ამ მდგომარეობებს ახასიათებს დადებითი კუთხური სიჩქარე. ანუ კუთხე უნდა იზრდებოდეს. ხოლო თუ ქვედა ნახევარსფეროში უნდა იკლებდეს კუთხე. ანუ თუ შევიტყვეთ მარცხნივ მოძრაობას, აუცილებლად თუ გვიტყვეთ მარცხნივ მოძრაობას. ნახოთ შემდეგი შემთხვევა. აი ეს შედარებით უფრო ლამაზი შემთხვევა არის. განსხვავება არის ის, რომ აქ მასშტაბი გავზარდეთ, ანუ სადაც მისი კუთხე და კუთხური სიჩქარე უფრო დიდარეში იწყება. და რაღაცნაირად ჩაიყოს ასე ვთქვათ, რა ცოცხალური შემდეგ გავიგეთ მიშოსკლავის ფორმა. როგორც ცენტრი, ამ შემთხვევაში კოორდინატთა სათავე არის ამ მიშოსკლავის შიგნით. რადგან ანუ ცენტრი ახან არ გადაადგილდება თვითონ თავის თავი ცენტრი ცენტრი შეიძლება დანერ ეს ანუ რეალურად ერთადგილზე უნდა იდგეს ეს ფიგურა და ტრიალებდეს რაღაცნაირად და ეს არის რაღაც ვიტყვით რაღაც. მე მიდი ის მიშოსკლავის რაღაც.
It's not what people are. Şemdegi figura არის კიდე უფრო დიდ მასშტაბზე აღებული. Ამ შემთხვევაში კუთხე იწვება და თვალსები მინუს 2 პიდან 2 პინდე. Და კუთხური სიჩქარე მინუს მინუს 50 გრადიენტი წამიდან 50 გრადიენტი წამდეთ მოწდები. Და რასაც იზრდება ეს ფიგურა. Ai უცხოებში მიღებს Y-ღერძის მიმართ ოსცილაციას და Y-ღერძის მიმართ ზრდას. Ეს ალბათ მიუთითებს იმაზე, რომ ანუ ალბათ რა პრინციპში მიუთითებს იმაზე, რომ კუთხური სიჩქარე იზრდება და იკლებს, მაგრამ კუთხე თავისთავად მუდმივად იზრდება. Ანუ აქ უნდა მიგვითითებს, რომ საქმე გვაქვს ბრუნვასთან, იმიტომ რომ რახან კუთხური სიჩქარე იზრდება და იკლებს, ეს უნდა ხდებოდეს იმის ხარჯზე, რომ პოტენციური ენერგია იკლებს და იმატებს. Ან ხანთა ხანზევით არის თანხვევით და რახან კუთხე მუდმივად იზრდება, ეს ნიშნავს, რომ ერთი მიმართულებით იზრდება. ამიტომაც გვაქვს რაღაც უკვე ბრუნვაში გადასული მოძრაობა. Კიდე საინტერესო არის იმის შემჩნევაც, რომ ფიგურა არის ცენტრის მიმართ სიმეტრიული. Რაც პრინციპში ლოგიკური არის, იმიტომ რომ თუ ხანქარას აუწევ მარჯვნივ და მიმონიჭებ სიჩქარეს რაღაც სიჩქარეს მარცხნივ, იგივე შედეგს უნდა მაძლევდეს, რომ მარცხნივ მიმედი და მარჯვნივ მიმედიჭებინა იგივე სიჩქარე. ოღონდ საკუთად შეგრძნობს. ამის გამო ფიგურა სიმეტრიულია. და ბოლოს ავიღებ პირველი ხანქარა დავაყენებ ვერტიკალურად საწყის მომენტში, მეორე ხანქარაც ვერტიკალურად, ოღონდ აი ამ მდგომარეობის გარშემო მივანიჭე პატარა სიჩქარე და პატარა კუთხის გადახრა. ანუ აი წერტილი, რომელიც თავიდან აქ არის, იმის ცენტრი შეესაბამება ზუსტად ვერტიკალურ გაჩერებულ მდგომარეობას. თუ წერტილის იმ ნაწილში ვართ, რომელიც შეესაბამება ოდნავ მარჯვნივ გადახრილ მდგომარეობას, მაშინ ხანქარა დაიწყებს აქეთ მოძრაობას. თუ ოდნავ მარცხნივ გადახრილ მდგომარეობას, დაიწყებს აქეთ მოძრაობას და დიოს. შეესაბამისად აი აქედან მიიყოფა წილები ორ ნაწილად, ერთ შემთხვევაში კითხვით, მეორე შემთხვევაში აკეთებით. როცა მოვა უკვე აი ამ წერტილში, აქაც გვაქვს ორი ვარიანტი. ანუ ეს არის ის შემთხვევა, როდესაც წრეს დაატყვას ხანქარები რაღაცნაირად და მოდის ისევ წონასწორობის მდგომარეობისკენ. ამ ადგილასაც არის ორი ვარიანტი. ან გააგრძელებს იგივე მიმართულებით ვარდნას, ან ვერ მიაღწევს უფლად ბოლომდე და წამოვა უკან. Და ამ შემთხვევაშიც იყოფა ორ ნაწილად. ორ შემთხვევაში, როცა აგრძელებს ბრუნვას და როცა უკან მოდის. მიიღეთ რაღაც მნიშვნელოვან პირობებში. Сюда сибалисты, господи, да, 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 სისტემა არის აი ამ ხანქარების. მაგრამ ეს ხანქარები ზოგ შემთხვევაში იძლებიან, თუ ზოგ შემთხვევაში არ იძლებიან. ან ნახატების მიხედვით რომ იმშიოთ მაგას ფაში. ხო. აი ეს ბოლოში რა თარიღს ყავს? სუბოლო. ხო, ეს არის. მაგრამ მაგის ძიანი. ერთო სამას ხავს და ხავს და დაიფურს ამ ყარანი. როგორ დამია ეს ეს ზომი არა ხო ხავს? არ ვიცი, ანუ სისტემის ის შემთხვევები გამიხილე სისტემის, როდესაც ქაოსს ვიღებთ. შეიძლება რეალურად განხილულია ის აქ თერმოდინამიკის გარდაქმნა ორი წამის განმავლობაში. შესაძლებელია არასაკმარისი დრო არის იმისთვის, რომ ქაოსი გამოჩნდეს ბოლომდე. თუმცა სისტემა ნამდვილად ქაოსურია, რაც სიმულაციაში ნიშნავს. პრინციპში აქ ამ წვეთიებზე ქაოსი ერთ წერტილის ქაოსურია. ვერ ვეცი ხო არა ქაოსი, თვითონ ერთი წერტილის მოძრაობა არა ქაოსი. არა წვეთის ხო. ხო, ანუ ერთი წერტილის წვეთის რომელიღაც წერტილის მოძრაობა თუ ქაოსურია,
ეგნიშ ნოსო ოდნაო წანაცვლებული წერტილი სხვა ტრაექტორიაზე მიდის ეს ნიშნავსო წვეთის ზედაპირი რაღაც უცნაურ ფიგურას გაძლევს ბოლოს ანუ აქ ალბათ მაგან რეგული ანუ ესენი აქვს ხავს არაფერი ეს შეიძლება ინტროში დაგვიდნენ ძალიან აიძილება, მაგრამ მან პრობლემას ხდება ის, რომ ძალიან ბევრი წერტილის განხილვა იწყებს და არ ყოფნის გამოთვლილი ძალა. აი ამების გამოთვლა შეიძლება და აი ამ კონკრეტულის გამოთვლა შეიძლება და 25. და თქვა ანუ ორჯერ მეტი ხანი კაოსის გამარტება რა არის? კაოსის გამარტება ჩემთვის არის საწკისი. საწკისი პარამეტრების დაზეც არის დამოკიდებული მთელი მომდევნო ისა პროცესი, საწყისი პარამეტრების მცირე ცვლილებით ძალიან უნდა იცვლებოდეს შედეგი. ანუ თუ თქვა რაღაც დელტა x-ით შევცვალეთ საწყისი კოორდინატი, საბოლოო შედეგში ცვლილება უნდა იყოს ექსპონენციალურ დამოკიდებულებაში დელტა x-თან. ამ შემთხვევაში ყავს თავს, ანუ ამას ვეცდებით. ეს თქვენი განმარტება თუ ეს სამიზნე? ისიც ეს უცად ველოსები წაროს საიდან მისი, მაგრამ ჩემი ახლობელი ნამდვილად არის ესე. განმარტება ესე გვესმის სტუდენტებს. არა, სოლოთარი ბატონი მოგვიგო გადაგდა. მართვის თეორიაში არსებობს ესეთი როგორც უნდა გრადობა და რამგრადობა. ბენა გრადობის განმარტება. ასე მიიღო. და მაგის შესაძლებელი. თუ შეიძლება გავაკეთოთ. სამი წელი მომის განმარტება არის. ამის ასკოლო ჩვენ შეგვიძლია. არა, ჩაწერე. აჩქარებული სიჩქარის. აა. იგი ესა მოწმობილია და გამოიყენება. რაღაცა. კარგი. არა, ეს ექსპერიმენტი. არა, ექსპერიმენტი განმეორებადი ის გაგიგები თუ კაოსი. ეს უბრალოდ ერთეი ჩვენ დააცებული. იქა საწის პირველი ნიჭი რომ არ დაიწყო ერთი კომპანიის ფიცეული შეიძლება. პროგრამა ამის მე არის ხო? ეს საწის პირველი რაი. წილი ავიღეთ, მე მგონი იგივე არის საწის ინაზე. აა იგივე არის. ანუ სუბიშ ვარსკოვის ფორმის წილი არის და ამიტომ ეს კუთხეები ჩამოჩება, ანუ უფრო შორსარიან და ჩამოჩებიან უფრო და რაღაც წავლი. ანუ კონკრეტული დისკუსია შეიძლება ნახოთ. ანუ ეს ხალხო ფორმებზე დავნახოთ. და დროში რა მეკნა. საინტერესო ინერგი. ყოველდღიური კვალიტეტი კიდევ არ მინახება თუ ისინი კარგია ისინი ფაქტობრივად ისინი სკანდალები სინათლის ჩიგავეშია და ეს არის აი პრობლემა რომ დაისვა ერთი მამდობა რომ ყველაფერი ისე გასაგებად მოგები რომ რა არის აი პრობლემა რომ დაისვა რამდენიხანში მიხვედი ატომების სამოცნამდე და სიმულაციის გამზადება მე ანალიზ ამბობს მეგეთ მაგას ვხედავ მაგისტორიას საინტერესო ისტორია რომ უბას პრეზენტაცია შეგვიდა ჩვენ მეტაბოლიკურ კლასიკურ ფიზიკას და იქ ერთ-ერთი კომპონენტი იყო აკადემიანის პრეზენტაციის მომზადება უბა და ყველაზე ჩეზდო მომზადებინა ის თემა რაც თვითონ სურდა აკადემიას რაც ჩვენ ვიცით უკას შეთავაზეთ ეს თემა, მაგრამ მე უკვე ვიცი ძალიან სკეპტიკური ვარ, თუნდაც ამას ნუ რამდენიმე დღე დარჩენილი და 2-3 დღე. ამას ვერ გააკეთე. უბრალოდ მე მაინც ვწდი. ებათო აი საერთოდ 2 დღეში, თქვა,
promis. Să fie simplu, dar nu ar fi atât de complicat.